რაც შეეხება ურთიერთობების დალაგებას, მეც მოვისმინე ეს განცხადებები, მათ შორის ურთიერთობების დალაგება გლობალური ომის პარტიასთან. რა თქმა უნდა, ჩვენ ცხოვრებაში, როგორც ამბობენ, ყველაფერი შესაძლებელია, თუმცა აი ეს ყველაფერი, ხას უსვამ, ყველაფერი ბევრ ამაზეა დამოკიდებული. და როცა ვამბობ სიტყვა დამოკიდებული, აქ მთავარია, რა თქმა უნდა, თქვენ თვით ახსენეთ ეს სიტყვა კიდევაც, დაკარგული ნდობის ფაქტორი და მისი აღდგენა, რომელიც, რაც მე მესმის, რასაც მე ვხედავ, დღეისათვის მორღვეულია, სულაც აღარ არსებობს. და ამ ნდობის ფაქტორის შექმნას საქართველომ და ალბათ დასავლეთმაც, ჩვენმა პარტნიორმა, ანუ ორივე მხარემ 30 წელზე მეტი მოვანდომეთ. ეს არ იყო ადვილი, მე მახსოვს ყველაფერი. ეს იყო ურთულესი, ხანძლივი, ხშირად უსიამუნო, ხისტი, ზოგჯერ არასასიამუნო საუბრები ჩვენ დასავლელ ევროპელ თუ ამერიკელ კოლეგებთან, პარტნიორებთან. და ეს საუბრების მთავარი ნაწილი ჩვენი მხრიდან იყო დაპირებები, რომლებიც აუცილებლად უნდა დადასტურებულიყო. ეს იყო რეფორმები, ქვეყნის მოდერნიზაცია, ორფეხზე მყარად დგომა და არა ცალფეხზე მოხტუნავე, როგორც დღეს უყვართ თქმა, სახელმწიფოდ ქცევა, ორფეხზე მყარად დგომა. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამტკიცებდა ნდობის ფაქტორს და ხშირად გვესმოდა მეც, თქვენს, რომ საქართველო კარგი პარტნიორია, ეს ერთგულია დემოკრატიული წინსვლის, დემოკრატიული რეფორმების. და საქართველო განიხილებოდა როგორც შესაძლებლობა, და როგორც მაგალითიც, ხო ბატონ თედო, უკაცრავად გაწყვეტილებთ, როგორც ეხლა მსოფლიო მასშტაბით არა, მაგრამ ნუ ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბით მაგალითი, მათ შორის დემოკრატიული ტრანზიციისა 2012 წელს, მანამდე გარკვეული რეფორმებისა, საერთაშორისო მისიებში მონაწილეობისა, ახლა ვიღაცა ჰაი ჰარალეთ რო აფასებს ამას, ხო? ჩვენ კონტრიბუტორები ვიყავით საერთაშორისო მისიებში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ბოდიში შეგაწყვეტილეთ და არა, თუ გახსოვთ, გაჩნდა ტერმინი კიდევაც, რომ ჩვენ ვიყავით არამხოლოდ მომხმარებელი უსაფრთხოების, არა, არამედ ჩვენ ვიყავით სახელმწიფო, რომელსაც შესწევდა უნარი დახმარებოდა გვერდში, დადგომოდა როგორც პარტნიორი. კი. და გახსენეთ, აი სამშვიდობო მისიებში და ბევრ სხვა მისიებში ჩვენი ქვეყნის მონაწილეობა. ამიტომ ჩვენ ის საუბრები მის საუბარზე, რომ აი დამთავრდება არჩევნები და ჩვენ ნდობას, ურთიერთობას გადავალაგებთ, ავალაგებთ თუ ასე შემდეგ, ნუ მე მგონი, რომ ესეთი სურვილია. და მხოლოდ სურვილია, კი. ბატონ თედო.